ჩემო საყვარელო მებაღეებო, მინდა ერთი პატარა ხრიკი გასწავლოთ სარეველებთან ბრძოლის ზაფხულში. როდესაც მიწა ესეთი გამომშრალია. მე ამ შემთხვევაში მაქვს ფოკინის თოხი, მაგრამ თქვენ ნებისმიერი ბასრი სუბუქი თოხი იხმარეთ. მთავარია რომ აი ამ ბალახებს არ მიცეთ გაზდის საშუალება. მზეში თუ ხცალი ხელით მიჭირს მე ამის კეთება. ესე გადავჭრით, იქვე დავყრით, იქვე გახმბიან. გავიმეორებთ ამ პროცედურას, როგორც კი ისე რამხილები გაიზრდებიან, ეს იქნება სადღაც ორ კვირაში ერთხელ. ახლა ნელა გამომდის ეს ყველაფერი დამერწმუნეთ, ერთი მოსმა და საკმარისია, საკმაოდ სწრაფად კეთდება. გადაღება და კეთება მიჭირს. სულ ეს არის აი ზაფხულში როგორ ვებრძვი სარეველებს, მაგრამ ჩემთან მიწა არის ესეთი მკვრივი, თიხნარი. ეს ადვილი გასაკეთებელია. თუ თქვენ გადაბარული გაქვთ ყვავილნარი ან რაღაც, მაშინ ეს ხერხი არ გამოდგება სამწუხაროდ. მოგესალმებათ შაბათის მებაღე. დღეს ბევრ რამეზე ვისაუბრებთ. კერძოდ, რა უნდა ვაკეთოთ ამ პერიოდისთვის ბაღში, გარდა იმისა, რომ ვმარგლავთ და როგორც გაჩვენეთ, უკვე მარგვლა ძალიან ადვილია. ფაქტობრივად მარგვლა არ გჭირდება, უბრალოდ ესე გამოვყოთ რაღაც, მე დიდი ტერიტორია მაქვს და იქიდან სულ მჭირდება ნახევარი საათი. არც კი რომელსაც შემოვუარო ორ კვირაში ერთხელ, სამ კვირაში ერთხელ გააჩნი ამინდებს თელს, ვქვათ, ჩემს ყვავილნარებს და აი ამ მეთოდით, ფოკინის თოხით უცებ დავასრულო ეს პროცედურები. აგრეთვე მოგვეხსენება ყვავის ვარდები, ან ასრულებენ ყვავილობას. წინა ვიდეოებში გაჩვენეთ, როგორ გავუხანგრძლივოთ მათ ცხოვრება, გადაყვავილებული თავების გადაჭრით. ამ ვიდეოში აგრეთვე მინდა ვისაუბრო ვაზის დაავადებაზე, მინდა თან გაჩვენოთ და აგრეთვე ნიადაგ-მფარავმა, რომელმაც გადაიყვავილა, როგორ გადავკრიჭოთ, მაგნოლია იწყებს ყვავილობას, რითი შევწამლოთ ვარდები და ბევრი სხვა რამ. დარჩით ვიდეოზე, უყურეთ ბოლომდე. ეხლა ვიცით, ჩვენი ზრუნვა ძირითადად გადასულია ვარდებზე, ყვავილებზე, მათი ყვავილობის გახანგრძლივებაზე. ვარდები ყვავილობაში კარგავს სერიოზულად ბუჩქი ენერგიას. მას სჭირდება დახმარება, რათა მეტი ბუტონი გამოიღოს, დიდხანს შეინარჩუნოს, იყოს ძლიერი, გაუმკლავდეს დაავადებებს და განსაკუთრებით ამ პერიოდში, როდესაც ჩვენ ფაქტიურად სულ წვიმები გვაქვს და რომელიც პროვოცირებას აკეთებს, რომ სოკოვანი დაავადებები გამოიწვიოს, როგორიც არის შავლაქიანობა, ნაცარა და ასე შემდეგ. ამის ვიდეოსაც მივაბამ თანდართულ პირველ შეტყობინებაში, აგრეთვე ზემოთ მარჯვნივ თუ დააფიქსირებთ, იქნება მინიშნება და აღწერილობაშიც. ამ ყველაფერს ასეც ვილაპარაკებ, ამ ლინკებს ყველგან მივაკრავ. მაგრამ განსაკუთრებით ეხლა მნიშვნელოვანია ამ ვარდებს დავეხმაროთ ყვავილობა, რომ გქონდეს ლამაზი, მეტი ყვავილობა გქონდეს. რაშიც გვეხმარება ჩვენ კალიუმი, ვიცით რომ კალიუმი ყვავილის გამოყებაში, ნაყოფის შენარჩუნებაში გვეხმარება და ფოსფორი, რათა გაძლიერდეს თვითონ ყლორტია და არავითარ შემთხვევაში ამ მომენტში ჩვენ არ გვჭირდება აზოტის შემცველი რამე დამხმარე ნივთიერება. ხას ვუსმევ მე ამ მინერალურ
ნივთიერებებს უშვები ვაძლევ მხოლოდ დეკორატიულ ყვავილნარებს და არავითარ შემთხვევაში არ ვხმარობ ვთქვათ კენკრასთან, ხეხილს შეიძლება დავეხმარო და რომ ექნება ბოსტანი თავს ავარიდებ, რადგან ამის ფანტასტიკური შემცველია ამ ყველაფრის ეხლა რაც სჭირდება მცენარეებს, ნაცარი, ამაზეც მაქვს ვიდეო და ძალიან გთხოვთ ანალოგიურად იხილეთ. ესე იგი, ამ მომენტისათვის ეხლა რას ვხმარობთ, გაჩვენებთ. თუმცა შეიძლება მე რასაც გაჩვენებთ, იმის მაგივრად იხმაროთ NPK ეგრეთ წოდებული, ოღონდ მეტი შემადგენლობით ფოსფორი და კალიუმი და ნაკლები შემადგენლობით ენით, ანუ აზოტით. მიაქციეთ ამ პროცენტულ შემადგენლობას ყიდვის დროს და აკვირდით, რას ყიდულობთ. ყურადღება მინდა გავამახვილო იმაზე, რომ თუ შეიძენთ NPK-ს მეტი კალიუმის და ფოსფორის შემადგენლობით, როგორც წესი, ის უნდა მოაყაროთ ნიადაგზე და ოდნავ ჩაბაროთ მსუბუქად, ისე რომ თქვათ მცენარეს ფესვები არ დაუზიანდეს, არა მარტო, უბრალოდ მსუბუქად, რომ მიწაში აირიოს. თუ შეიძინეთ წყალში გასახსნელი ნივთიერება, მაშინ აუცილებლად წინასწარ მცენარე ფესვებთან, სადაც აპირებთ მოსხმას, მორწყეთ კარგად, რათა მიღებული ნივთიერებებისაგან ფესვები არ დაიწვას. მაშასე მე ვარდების ყვავილობის გასაგრძელებლად და ბუჩქის გასაძლიერებლად ვიხმარ ფოსფორის მონოკალიუმს, რომელიც რომ იცოდეთ, თუ გინდათ რომ ბუჩქთან მოასხათ, შეიძლება მოსხმითაც ორჯერ მეტი პრეპარატი აიღეთ 10 ლიტრად წყალში. მე ამჯერად 10 გრამს გავხსნი 10 ლიტრა წყალში, ანუ ერთ სათლში, ეგრეთ წოდებულ ვედრაში. აგრეთვე აურევ პროკლეუსი მეხმარება ხერხავებთან ბრძოლაში. ამ პერიოდში ვიცით, რომ მწერები გაძლიერდნენ, თუ შეამჩნიეთ, რომ ვარდის თავი არის ახალი ყლორტი გადახრილი, ეს პირველი ნიშანია, რომ ხერხავი უკვე შეძვრა ჩვენს მცენარეში, შიგნით დაიბუდებს, გამოღრუტნის, დაიწყებს მისი წვენით კვებას და საბოლოო ჯამში იმტოც გაახმობს და დაასუსტებს მცენარეს. მაშასე ავიღებ 10 ლიტრად წყალს, ავიღებ 10 გრამს კალიუმის ფოსფორის მონოკალიუმს და გავურევ შიგნით აგრეთვე 10 გრამ პროკლეუსს და შევასხურებ ჩემს ვარდებს და მხოლოდ ვარდებს ამჯერად. განვახსენე მავნებელი, მოდით ნახოთ ბაზის მავნებელიც. ეს არის ვაზის ქეჩის ტკიპა. ესეთი ბურთულები რო აქვს ვაზის ფოთოლს. უკნიდან ესე გამოიყურება ერინოზი ტკიპა. ივნისში ეს ვაზისთვის დამახასიათებელია, როგორც წესი ნაყოფზე არ მოქმედებს, თუ დიდი დაზიანება არ არის. რა გითხრათ, აბა მე ვენახე არ ვარ. მაგრამ საკითხი რო გამოვიკვლიე, ვარჩიე რო დასაწყისისთვის არ შევწამლავა მომენტში. თან ამას უნდა აკარაციტის ტიპის შესაწამლი, წამალი, რომელიც მე არ მაქვს, მარტო ფუნგიციდი და მე რა ქვია მეორე წერების წინააღმდეგ, რომელიც არ მოქმედებს ტკიპაზე, ასე რომ სანამ შევიძენ შემდეგ ამოსვლამდე ყოველ შემთხვევაში მაინც შევიძენ იყოს რა ვიცი რაში დამჭირდება. არასოდეს არ მქონია ამასთან შეხება და შესაბამისად მარაგშიც არ მაქვს. ინსექტიციდი გამახსენდა ხო. ამიტომ მე ხლა
ამ ფოთლებს მოვაცლი. ბევრი არ არის დაზიანება. იმედია მცენარე მოერევა. თუ მეტი გავრცელება მოხდა, აი მარტო ერთი მას შევამჩნიე, ხა აქ მაქვს სულ 4 ძირი მაქვს ვაზი, ესაც შემთხვევით მოხდა ჩემთან ძმისშვილს აჩუქეს და მთხოვა შენთან იყოსო. იმენაც არაფერი არ იცის ვაზის შესახებ. ხა მე ამათ მოვაცლი ამ ფოთლებს და შემდეგი ამოსვლისთვის თუ ვნახე რომ გავრცელება არ ხდება, ხო აღარ შევწამლავ. საერთოდ ესეთი მეთოდი მაქვს. ვცდილობ თვითონ მცენარე გავაძლიერო და პირველივე დანახვაზე რაიმე დაავადების არ ვიცი არ შევწამლო. აი მაგალითად ჩემი ვარდები ერთი მხარე მხოლოდ აღმოსავლეთის მზე აი ცოცხალი ღობერომა ქვემოთ მხოლოდ აღმოსავლეთის მზე ხვდება და ნაცარა უჩნდება ხოლმე. ამას წინათ შევამჩნიე, აღარ შევეხე და დღეს რო ამოვედი, კვალიც არ იყო ნაცარასი. ასე რომ ჯობს მცენარის იმუნიტეტი და თვითონ მცენარე გავაძლიეროთ, მაგრამ თუ გამოსავალი არ არის, რა თქმა უნდა შევწამლოთ. მეტყობა ხო? დიდი მე ვენახე რო არ ვარ. აქ არ ჩანს, მხოლოდ ერთზე იყო. დავაკვირდები ახლა პროცესებსაც და ჩაგაბარებთ ანგარის როგორი ნორმალური იყო თუ არა გადაწყვეტილება. ერთ-ერთ წინა ვიდეოში გაჩვენეთ, რომ ჩემთან აღმოვაჩინე, რომ დაითესა ცერცვი და დავიწყე შესწავლა. მაშ ასე პირველ შედეგს ჩაგაბარებთ. ესენი წვანედ მოვხარშე, მოვწალე. საშინელება, ან კანი აქვს ტყავივით, ან ჯობს, როგორ ჩანს ცერცვი თვითონ მომწიფდეს და მარცვალი გამოვიყინოთ. ეს არის არმერია. თითქმის ყველა ვიდეოში გაქვთ ჩემთან ნანახი, იმიტომ რომ ნიადაგმფარავია, მარაწვანია და აქტიურად მთელი ზაფხული და შემოდგომა ყვავის, ანუ გაზაფხული შუა რიცხვებიდან რომ დაიწყებს, ყინვებამდე ყვავის. ეხლა როგორც ხედავთ, ზოგიერთმა თავმა გადაიყვავილა, თუ მინდა ყვავილობა გავაგრძელო ამის, ისევე როგორც ვარდის შემთხვევაში, გადაყვავილებულები უნდა გადავჭრა ძირში. ანუ ეს ხომ არის, ვთქვათ, გადაყვავილებული. სადახარ, აი ეს. ეს იჭრება, აი აქ. სოლიდურად ძირში. ერთადერთი ეს არ მომწონს ამ მცენარეს. ხორმუცელები ვართ მე ბაღები, სულ გინდა რომ რაღაცა მიყვავილოს, მაგრამ პლასმასის ხო არ არის. და გადაიჭრას ხოლმე, რომ გადაიყვავილებს და შემდეგი ყვავილობა გამოვიწვიოთ, ისევე როგორც ვარდის შემთხვევაში. ერთ-ერთ ნასრულებს ყვავილობას მაქვს ახლა დრო, საკმაოდ ბევრ ადგილზე მაქვს ეს. აქ შედარებით კარგად გამოიყურება, კიდე ყვავილობს, მაგრამ მე მთლიანად ყველგან მინდა უკვე გადავჭრა და ამისათვის ვიყენებ როგორც წესი ელექტროაკუმულატორს. უბრალოდ მას აკუმულატორიან საჭრელს. ხოლოს როგორც ვიცით, ყველა ნიადაგმფარავს ჭრით
ყვავილედების ქვემოთ. ერთი ხელით მიჭირს გადაღება და მოკრეჭა, გავკრიჭავ და გაჩვენებთ. ესე გამოიყურება პირთეთა გადაჭრის ყვავილობის მერე რომ ვჭრით. ხომ შეუხედავია. სულ კვირა ნახევარი ჭირდება რომ ახალი ფოთლები გამოიღოს, დაიბუჩქოს და გალამაზდეს. იქმაროთ დღეისთვის. დიდი მადლობა რომ უყურეთ ბოლომდე. დაგემშვიდობებათ თქვენი შაბათის მებაღე კეთილი სურვილებით. გამოიწერეთ არხი თუ არ ხართ გამომწერი და მომიწონეთ ვიდეო თუ რა თქმა უნდა მოგეწონათ.